Pandemyis პირობებში კინოინდუსტრია სხვა სფეროებთან ერთად ძალიან იზარალა. ნელ-ნელა ყველაფერი თავის ადგილზე დაბრუნებას ცდილობს. Ალბათ თითქმის ყველა ნახეთ ბრიტანული წარმოების ახალი ფილმის ტრეილერი, სადაც ცნობილი ქართველი მსახიობი მერაბ ნინიძე გამოჩნდა. Pandemyis გამო ეს კინოსურათი ჯერჯერობით კვლავ არ გამოსულა დიდ ეკრანებზე, თუმცა ის უკვე ვიცით, რომ ფილმმა კინოკრიტიკოსების დიდი მოწონება დაიმსახურა. Უფრო მეც მოგიყვებით ფილმის შინაარსზე და ვისაც აქამდე არ გინახავთ ტრეილერსაც გაჩვენებთ, თუმცა ჩვენი სიუჟეტი ამით არ შემოიფარგლება. Როგორც იცით, კარს მოდგა ოქროს გლობუსის რიგით 78 დაჯილდოვება, რომელიც გამორჩეულია იმით, რომ ეს იქნება კინო დაჯილდოვება, რომელიც პანდემიის პირობებში ჩატარდება და ასევე მის ისტორიაში პირველად საუკეთესო რეჟისორების კატეგორიაში 3 გამორჩეულ ქალ რეჟისორს წარადგენს. კიდევ რას უნდა ველოდოთ კინოსამყაროს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენისგან. Უფრო დეტალურად თეკლა თარგამაძის სიუჟეტში ვნახავთ. What does this do? Shoot poison darts? Სატახნის წინ ახალი მხატვრული ფილმის კურიერის ტრეილერი გამოვიდა, სადაც ცნობილ მსახიობ ბენედიქტ კამბერბაჩთან ერთად ქართველი მსახიობი მერაბ ნინიძე გამოჩნდა. მოქმედება ცივი ომის პერიოდში ვითარდება და ბრიტანული საიდუმლო სადაზვერვო სამსახურის მიერ დაქირავებულ ბიზნესმენზე გვიყვება, რომლის როლსაც კამბერბეჩი ასრულებს. მერაბ ნინიძე რუსი გენერლის როლში მოგვევლინება, რომელიც ბრიტანეთის სადაზვერვო სამსახურისთვის მუშაობდა. ფილმის პრემიერა სანდენსის კინოფესტივალზე შედგა და კრიტიკოსების დადებითი შეფასებები დაიმსახურა. მერაბ ნინიძემ ფილმში შესრულებული როლისთვის ბრიტანული დაჯილდოების ბიფას ნომინაცია მიიღო. დიდი აუდიტორია ფილმის ნახვას 19 მარტიდან შეძლებს, რადგანაც კინოთეატრებში ფილმის პრემიერა პანდემიის გამო ბევრჯერ გადაიდო. ასევე პანდემიისგან გამოწვეულმა შეზღუდვებმა მთელი მსოფლიოს მასშტაბით თითქმის ყველა ფესტივალი და კინოდაჯილდოება ჩაშალა. საბედნიეროდ, ცნობილი გახდა, რომ პანდემიის პირობებში კინოინდუსტრიის პირველი, ყველაზე მასშტაბური ცერემონია ოქროს გლობუსი იქნება. წელს მსოფლიო კინომოყვარულები ოქროს გლობუსის რიგით 78 დაჯილდოებას იხილავენ. არსებული ინფორმაციით, წლევანდელი ცერემონია ერთდროულად 2 ადგილას, უსაფრთხოების წესების მაქსიმალური დაცვით გაიმართება. ერთი ლოკაცია ტრადიციულად სასტუმრო ბევერლი ჰილტონი იქნება, მეორე კი როკფელერ პლაზას რეინბოუ რუმი. წლევანდელი ცერემონიის წამყვანები მაყურებლისთვის უკვე კარგად ნაცნობი და საყვარელი ტელეწყილი ტინა ფეი და ემი პოლერი იქნებიან, რომელთაც უკვე არაერთხელ უმასპინძლეს ბევერლი ჰილტონის დარბაზში შეკრებილ ვარსკვლავებს. 2021 წლის ოქროს გლობუსი გამოირჩევა იმითაც, რომ 78 წლიან ისტორიაში პირველად საუკეთესო რეჟისორის ნომინაციაში ერთდროულად 3 ქალი რეჟისორი, ქლოი ჟაო, რეჯინა კინგი და ემერალდ ფენელი არიან წარდგენილები. ამ 78 წლიან ისტორიაში ასევე ერთადერთხელ მოხდა, რომ ქალმა რეჟისორმა აიღო ოქროს გლობუსი, ეს იყო ბარბრა სტრეიზანდი და იმედი მაქვს, რომ წელს რაღაცნაირად თან კარგი რეჟისორები არიან ნომინირებული და იმედი მაქვს, რომ რომელიმე მათგანი აიღებს ამ ჯილდოს. მთელი მსოფლიოს კინომოყვარულებს ეგონათ, რომ ტრადიცია არ დაირღვეოდა და ყველასთვის საყვარელი მსახიობი მერილ სტრიპი წელსაც მოხვდებოდა ნომინანტთა შორის და თავისივე რეკორდს გააუმჯობესებდა. თუმცა საუკეთესო ფილმის ნომინაციაში რამდენიმე საინტერესო ნამუშევარია ნომინირებული. მათ შორის გამარჯვების ყველაზე დიდი შანსი არის მოქალაქე კეინის სცენარისტზე გადაღებული ფილმი და თამაშობენ გარი ოლდმანი, ამანდა სეიფრიდი, მთელი თანავარსკვლავედი ჰოლივუდის და მართლა ერთ-ერთი გამორჩეული ფილმია და თან გონია, რომ ეს ფილმი არა მხოლოდ ოქროს გლობუსის, არამედ ოსკარზეც ერთ-ერთი მთავარი პრეტენდენტი იქნება და დიდი ალბათობით შეიძლება აიღოს კიდევაც ეს პრიზი. იმედის მომცემ ახალგაზრდა ქალს ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო რადიკალური ფილმი, რაც გადაღებულა ბოლო წლებში და რაც გადაღებულა იგივე თუნდაც ფემინისტურ რიკინოს ისტორიაში, რომელიც მithumetes მithus კამპანიის და post-mithu ეპოქაში ძალიან აქტუალური გახდა. You were one of those lucky people that can travel anywhere. Yes, ma'am. And they sometimes call you nomads. და მომთაბარეთა მიწას აქვთ. თავიდან იწყება როგორც ძალიან მწვავე სოციალური აქცენტების მქონე ფილმი და საბოლოო ჯამში გადადის უფრო ისეთ ფილოსოფიურ პარადიგმაში შეიძლება ასეც ვთქვათ. Თან თამაშობს ფრენსის მაკდორმანდი, რომელიც ნუ ჩემს არის ღმერთი, ძალიან მიყვარს მართლა და არის ერთ-ერთი საუკეთესო მსახიობი, ვინც კინოს ისტორიას ყოლია. Need work. I like work. მომთაბარეთა მიწაში მთავარი როლის შემსრულებელ ფრენსის მაკდორმანდს დრამატულ ფილმში შესრულებული ქალის მთავარი როლისთვის გამარჯვებას უწინასწარმეტყველებენ. ხოლო დრამატულ ფილმში კაცის მთავარი როლის შესრულებისთვის წარდგენილნი არიან რიზ აჰმედი, ენტონი ჰოპკინსი, გარი ოლდმანი და ჩედვიკ ბოუზმენი. Come on, Levy. You rehearse like everybody else. I'm gonna give me a bad. ოქროს გლობუსზე ნომინირებული არის ჩადვიკ ბოუზმენი, რომელსაც მაყურებელი იცნობს მარველის კომიქსის ფილმიდან შავი პანტერა. გასულ წელს გარდაიცვალა და ნომინირებულია ისიც ოქროს გლობუსზე. ეს აღმოჩნდა მისი უკანასკნელი ნამუშევარი, საკმაოდ კარგი ფილმი და საკმაოდ კარგი შესრულებაც ამასთანავე. Afhældning. Daglig indtagelse af alkohol. კინოდაჯილდოებებზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნომინაცია საუკეთესო უცხოენოვანი ფილმის კატეგორიაა. წლევანდელ ცერემონიაზე ამ კატეგორიაში გამარჯვებას დანიურ ფილმს უწინასწარმეტყველებენ. ძალიან სევდიანი ფილმი, საშუალო ასაკის ჩვეულებრივი თეთრკანიან მამაკაცის კრიზისზე და ამავე დროს დასავლური კულტურის, რომელიც ესეთ მომხმარებლურ, წარმატებასა და მოგებაზე ორიენტირებულ კულტურას წარმოადგენს. My goal is to change this country from being dependent to self-reliant, and I think in that I am succeeding. წელს საუკეთესო დრამატული სატელევიზიო შოუს ნომინაციაში წლის რამდენიმე გამორჩეული ნამუშევარია თავმოყრილი. მათ შორის არიან გვირგვინი, რომელიც დიდი ბრიტანეთის დედოფლის ელიზაბეთ მეორეს ცხოვრების შესახებ მოგვითხრობს. და რედჩედი, სერიალი იმაზე თუ როგორ იქცა ლიტერატურისა და კინოს შედევრის ვიღაცამ გუგულის ბუდეს გადაუფრინას ერთ-ერთი პერსონაჟი მედდა რედჩედი შიშისმომგვრელ ფიგურად. Readers of life how it feels to be a girl. საუკეთესო მინისერიალის კატეგორიაში ოქროს გლობუსის ნომინაცია მიიღო Netflix-ის ბოლო დროის ერთ-ერთმა ყველაზე პოპულარულმა სერიალმა დედოფლის გამბიტი. Beautiful. ამავე სერიალში მთავარი როლის შემსრულებელი ანია ტეილორ-ჯოი კი საუკეთესო მსახიობი ქალის ნომინაციაშია წარდგენილი. მის მთავარ კონკურენტად კი кейთ ბლანშეტი განიხილება, რომელიც გასული წლის ერთ-ერთ ფავორიტ მინისერიალ მისის ამერიკაში მთავარ როლს არაჩვეულებრივად ასრულებს. სერიალი ეხება იმას, თუ როგორ იბრძოდნენ 70-იან წლებში ქალები საკუთარი უფლებებისთვის და кейთ ბლანშეტი თამაშობს ამერიკელ კონსერვატორ ქალს, რომელიც უპირისპირდება ფემინისტებს. რეალურ ისტორიაზეა დაფუძნებულია სერიალი და ასევე გამორჩეული შოუ, რომელიც გასულ წელს ვიხილეთ. Emily Cooper. Bonjour. Bonjour. საუკეთესო კომედიური სერიალის კატეგორიაში ნომინაცია მიიღო Netflix-ის კიდევ ერთმა სერიალმა, ემილი პარიზში. თუმცა ამ ნომინაციის მინიჭება თავად ამ სერიალის გულშემატკივრების გაოცებაც კი გამოიწვია. Has anyone noticed this is a very dysfunctional workplace? პანდემიის პერიოდში მართლა იმდენი კარგი სერიალი გამოვიდა, ემილი პარიზში აი მათთან ვერც მოვა ვერაფრით. თვითონ ამ სერიალის შემქმნელმა თქვა, რომ მე საერთოდ სხვა სერიალს გულშემატკივრობ თვითონ ნომინაციაში და თვითონაც გაკურებული იყო ამ სერიალმა ნომინაცია რომ მიიღო და ასე ვთქვათ უერთდება ჩვენს პროტესტს. წლევანდელი ოქროს გლობუსის საუკეთესო ანიმაციის კატეგორიაში უპირობო ლიდერი და შეიძლება ითქვას, რომ მომავალი გამარჯვებული უკვე წინასწარ ვიცით და ის დისნეისა და პიქსარის ერთობლივი ნამუშევარი სოულია. Today started out as the best day of my life. ოქროს გლობუსის 78-ე ცერემონია 28 თებერვალს გაიმართება. კინოსა და სერიალების მოყვარულები ტრადიციულად განსაკუთრებით ელოდებიან თუ ვინ მოიპოვებს წარდგენილ ნომინაციებში გამარჯვებას. ოქროს გლობუსს ოსკარის რეპეტიციასაც უწოდებენ. სწორედ ამიტომ ტრიუმფატორების ვინაობა განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს. წინ ოსკარია, სადაც ნომინაციაში მოსახვედრად ქართული ფილმი დია კულუმბეგაშვილის დასაწყისიც იბრძვის. ისღა დაგვრჩენია მოთმინებით დაველოდოთ შედეგების გამოცხადებას ბევერლი ჰილტონის ცნობილი სცენიდან.